ჩატარდა საპატრიარქოს და გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შორის არსებული კომისია, რომელიც განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის. კომისია მიისჩელა იმ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც არის დღის ერთგული მართვასთან მიმართებით, ჩამოყალიბდა და განისაზღვრა ყველა ის საკითხები, რომელიც აქტუალური არის ამ შემთხვევაში და განისაზღვრა სამოქმედო გეგმის ნაწილი, თუ როგორ შეიძლება რომ შემდგომ ნაბიჯები გადაიდგას, შემდგომი გეგმები დაისახოს იმისთვის, რომ ერთობლივად იმართოს ის უნიკალური რესურსი, რაც არის საქართველოს ტყე. ტყე წარმოადგენს ჩვენს სტრატეგიულ რესურს, ეროვნულ ღირებულებას და ისტორიულად მოგეხსენებათ, რომ ბევრი ეკლესია, მონასტერი განლაგებული არის ტყეში, განლაგებულია ესეთ მიუვალ და უდაბურ ადგილას და დღეს ხდება პროცესი მონასტრების გაცოცხლების, მონასტრების განახლების და სამონასტრო ცხოვრების აღდგენის და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ჩვენ კიდევ ერთ დიდ პასუხისმგებლობას გვაკისრებს, რომ ის არეალი, რომელშიც ჩვენმა წინაპარმა ასე თქვა დაიდო და სიწმინდეს დაუდო სათავე ადგილს ლოცვისა და სიწმინდისა, რომ ეს იყოს დაცული სწორად და ფარგლებში იმ მოთხოვნებისა, რომელიც გააჩნია დღევანდელობას, იქნება ეს სახელმწიფოებრივი თუ საეკლესიო თვალსაზრისით.